თავი 22. დაპირისპირება. მოდი დავიწყოთ კრიპტონიტის როგორც ინდივიდუალურ დონეზე, ისე თემში მოშორების მოგზაურობა, მაგრამ პირველ რიგში თვალებში ჩავხედოთ ამ სასიკვდილო ნივთიერების განადგურებაზე უარის თქმის შედეგებს. საშუალო სკოლის მაღალ კლასებში სწავლებისას სავალდებულო იყო ნარკოტიკების შესახებ ინფორმაციის მიღების ორდღიანი კურსის გავლა, სადაც მათი გამოყენების საზარელ შედეგებს გვაცნობდნენ. ქრისტესთან შეხვედრამდე გიჟური დროის ტარების წლების მიუხედავად, არალეგალურ ნარკოტიკებს არ გავკარები ვარ, რადგან კურსზე ნასწავლის შედეგების შიშმა დამიცვა. რასაკვირველია, არსებობს არაჯანსაღი შიში, მაგრამ ISO მისგან გაგვათავისუფლა. კიდევ არსებობს ღვთიური მოშიშება, რომელიც სკოლაში ნარკოტიკებზე გაგონილის მიმართ შიშის მსგავსია, რომელიც გვიცავს იმისგან, რაც ჩვენს ცხოვრებას შეიწირავს. წმინდა წერილი აცხადებს: ამიტომ გვეშინოდეს, რათა ვიდრე მის სიმშვიდესის შესასვლელი აღთქმა რჩება, ვინმე თქვენგანი დაგვიანებული არ აღმოჩნდეს. ებრაელთა მიმართ წერილის მეოთხე თავის პირველი მუხლი. და ასევე ვხედავთ: უფლის შიშით განერიდებიან ბოროტებას. იგავთა მეთექვსმეტე თავის მეექვსე მუხლი. ამ თავში კიდევ ერთხელ მიმართავ ქრისტიან წინამძღოლებს. ამ სიტყვამ უნდა გამოგვაფხიზლოს, რადგან მორწმუნე თავია და არა კუდი. ყველა ჩვენგანი მოწოდებულია ღვთის სამეფოს ელჩობისათვის, რომელიც წინამძღოლობის მნიშვნელოვან პოზიციას წარმოადგენს. წმინდა წერილის სინათლეზე თუ განგიხილავთ ჩვენი დღევანდელი მსახურების სტრატეგია. რატომ ყოყმანობთ ცოდვის მაღლობების დაპირისპირების საქმეში? ღვთის შეცნობის მოსურნე ადამიანებს ჩვენი იმედი აქვთ, რომ ჭეშმარიტებას გადავცემთ. ჩვენ კი არ ვეხებით საკითხებს, რომელიც მათ ხელს უშლის ღმერთთან დაახლოებაში და პირადი ურთიერთობების შენარჩუნებაში. ნუ თუ ამით ვიცავთ თავს, ვაცნობიერებთ კი, რომ საბოლოო ჯამში მაძიებლებს ზიანს ვაყენებთ ჭეშმარიტების მიჩქმალვით. რატომ უნდა მოვატყუოთ ადამიანები, რომლებიც საუკუნო სიცოცხლის შესახებ სიტყვის მოსასმენად მოვიდნენ? ეს არაფრით განსხვავდება ანჯელას შემთხვევასგან, როცა სათანადო გაფრთხილების გარეშე საეჭო და რთულ მდგომარეობაში აღმოჩნდა, რამაც მისი ოჯახური ცხოვრება დააზარალა. რატომ უნდა ვაფიქრებინოთ ვინმეს, რომ ჩვევაში გადაზარდილი ცოდვა იესოსთან ურთიერთობაში უნდა შემოიტანონ? ეს შეუძლებელია. ამით ხო არ ვთავაზობთ ურთიერთობას, რომელიც სინამდვილეში არ არსებობს? განა ეს ყალბი გადარჩენა არ არის? მოდი ამას სხვადასხვა კუთხიდან დავაკვირდეთ. განვიხილავთ მაძიებლობის შედეგებს მაშინ, როცა წინამძღოლები კრიპტონიტის დაპირისპირებაზე უარს ამბობენ, და ბოლოს შედეგებს საეკლესიო თემისათვის. საბოლოო შედეგები სამივე მათგანისათვის დამანგრეველია. მაძიებლები, უნდა გვახსოვდეს, რომ არა რამდენიმე, არა ამაზე ცოტა მეტი, არამედ მრავალი მივა იესოსთან განკითხვის დღეს სრულიად დარწმუნებული, რომ ღვთის სამეფოში შესვლა დაიმსახურა, მაგრამ ამის ნაცვლად მოისმენს სიტყვებს: გამშორდით ურჯულოების მოქმედნო. მათეს სახარების მეშვიდე თავის 23 მუხლი. ვინ არიან ეს ადამიანები? სპირიტუალისტები? სხვა რელიგიის წარმომადგენლები? კულტებში ჩაფლული ადამიანები? თუ იესოს სიტყვებს კარგად დავაკვირდებით, აღმოაჩენთ, რომ ისინი ჩვენ შორის ცხოვრობენ. ისინი ჩვენს ეკლესიებში დადიან და ქრისტიანობას აღიარებენ. იესო ასე ამბობს: ყველა ვინც მეუბნება უფალო, უფალო, როდი შევაცათა სამეფოში, არამედ ის, ვინც აღასრულებს ჩემი ზეციერი მამის ნებასურვილს. მათეს სახარების მეშვიდე თავის 21 მუხლი. იგი ლაპარაკობს ადამიანებზე, რომლებიც მას უფალს უწოდებენ. იგი ჯოზეფ სმითს, მუჰამედს, ბუდას, ჰარი კრიშნას, კონფუციის, რას, სიქს ან რომელიმე სხვა წინასწარმეტყველსა თუ ღვთაებას არ ახსენებს. არა, ეს ადამიანები, რომელთაც სამეფოში შეშვებაზე უარი უთხრეს, იესოს თავიანთ უფალს უწოდებენ და ამას მგზნებარეთ აკეთებენ. რატომ მეორდება მუხლში ორჯერ სიტყვა უფალო? როგორც ადრე აღნიშნე, წმინდა წერილში სიტყვის ან ფრაზის ორჯერ გამეორება შემთხვევითი არ გახლავთ. ავტორს რაღაცის ხაზგასმა სურს. თუმცა ამგვარ შემთხვევაში ეს უბრალო ხაზგასმა კი არა, გაძლიერებული ემოციის მაჩვენებელია. მაგალითად, მეფე დავითის რეაქცია ასეთი იყო, როცა იოაბის არმიის მიერ შვილის დასჯის ამბავი შეიტყო: სახე დაიფარა მეფემ და ხმამაღლა მოთქვამდა: შვილო აბესალომ, შვილო აბესალომ, შვილო. მეორე სამუელის 19 თავის მეოთხე მუხლი. სავარაუდოდ დავითს შვილო, შვილო ორჯერ არ უთქვამს, მაგრამ ავტორმა მისი დიდი მწუხარების გამოხატვა სიტყვებისგან მეორებით სცადა, რომ კითხველის ყურადღება მეფის ემოციებისათვის მიეპყრო. ზუსტად ასე, უფალი მასთან მისული ადამიანების ძლიერ ემოციურ განწყობას გადმოგცემს, რომელიც მის მიმართ აქვთ. ისინი არამარტო ეთანხმებიან მოძღვრებას, რომ იესო ქრისტე ღვთისძია, არამედ ემოციურადაც იხარჯებიან და რწმენაშიც გულმხურვალენი არიან. ჩვენ ლაპარაკობთ ადამიანებზე, რომლებსაც ახარებთ ქრისტიანობა და ენთუზიაზმით ლაპარაკობენ თავიანთ რწმენაზე.
მათ არამარტო ღრმა ემოციური კავშირი აქვთ ქრისტიანობასთან, არამედ საეკლესიო მსახურებებშიც არიან ჩართულნი. ახლა ვხედავ ამას, განკითხვის დღეს, ათასობით დადგება ჩემს წინაშე სიამაყის გრძნობით ახსილი. უფალო, უფალო, განაშენის სახელით არ ვქადაგებდით? განაშენის სახელით არ ვდევნიდით ეშმაკებს და განაშენის სახელით დაფინანსებულ პროექტებში ყველანი სიტყვით არ გამოდიოდით? მათეს სახარების მეშვიდე თავის 22 მუხლი, პერეფრაზი. The message paraphrase საუკეთესოდ გადმოსცემს აზრს, რომ ეს ადამიანები განდგომილები არიან. ისინი უშუალოდ ჩართულნი იყვნენ ეკლესიის საქმიანობაში, ან მხარს უჭერდნენ მას. ისინი საჯაროდ აღიარებდნენ სახარებისეულ რწმენას, განაშენის სახელით არ ვქადაგებდითო? ერთი სიტყვით, ისინი ადამიანთა ცხოვრების ცვლილების ნაწილს წარმოადგენდნენ. ეს პარაფრაზირებული ვერსია იყენებს სიტყვას ათასობით. როგორც არ უნდა იყოს, თარგმანთა უმეტესობაში მოცემულია სიტყვა მრავალი. ბერძნულ დედანში მოცემულია სიტყვა პოლუს, რომელიც ნიშნავს დიდ რაოდენობას, დიდ რიცხოვნებას და ხშირად ის გამოიყენება მნიშვნელობით უმეტესად. ნებისმიერ შემთხვევაში იესო ადამიანთა პატარა ჯგუფზე არ საუბრობდა. ფაქტობრივად სრულიად შესაძლებელია, რომ ეს იყოს სრული რაოდენობის უმეტესი ნაწილი. მოდი შევაჯამოთ. იესო მიმართავს ადამიანებს, რომლებსაც სახარების სწავლების სწამთ. ისინი მას უფალს უწოდებენ, ემოციურად იხარჯებიან, საჯაროდ ქადაგებენ და აქტიურ ქრისტიანულ ცხოვრებას ეწევიან. მათში ადვილად ამოვიცნობთ ქრისტიანებს. ამრიგად, რა არის დამაშორებელი ფაქტორი? რიდგან სხვავდებიან ისინი ჭეშმარიტი მორწმუნეებისაგან? იესო გვეუბნება: „მაშინ მე განვოცხადებ მათ. არასოდეს მიცვნი ხართ თქვენ. განშორდით მოქმედნო ურჯულოებისა.“ მათეს სახარების 17 თავის 23 მუხლი. ცხადი საკვანძო განაცხადია ურჯულო ქმედებები. პირველი, რა არის ურჯულოება? ეს არის ბერძნული სიტყვა ანომია. Thayer Greek Dictionary მას ასე განსაზღვრავს: რჯულის გარეშე ყოფნის ვითარება, მისი არცოდნის ან დარღვევის გამო. მარტივად რომ თქვათ, ურჯულოებაში მცხოვრები ადამიანისათვის ღვთის სიტყვა ავტორიტეტული არ არის. იგი რეგულარულად ცოდავს ნამდვილი მონანიების გარეშე. ასეთ პიროვნებას შეუძლია თანამედროვე კერპთაყვანის ცემელი ეწოდოს. ამრიგად, ურჯულოება კრიპტონიტის მთავარი ფორმაა. ასეთი კაცები და ქალები გარკვეული პერიოდულობით კი არ წაბორძიკდებიან, არამედ ჩევაში აქვთ გამჯდარი ღვთის სიტყვის თავიდან აცილება, უგულებელყოფა, უარყოფა და დაუმორჩილებლობა. ისინი უხვთო ცხოვრობენ. ზოგიერთისთვის წმინდა წერილის ადგილები იმას არ გულისხმობს, რასაც ამბობს. სხვებისათვის წმინდა წერილის ზოგიერთი ადგილი დღეს უკვე მოძველებულია და უმრავლესობა არაბიბლიური მადლის მფარველობას იჩემებს. ჩემ დასამწუხაროდ უნდა ვთქვა, რომ მათი ცოდვაში ცხოვრების ერთ-ერთი მიზეზი ეკლესიის წინამძღოლების მიერ ჭეშმარიტი მონანიების მოწოდებაზე უარის თქმა გახლავთ. ისინი არასოდეს დაპირისპირებიან თემში არსებულ ჩვეულ ცოდვებს. იმ ადამიანებისათვის არავის უთქვამს, რომ შეუძლებელი იყო მათი კერპების, საყვარლების შემოტანა იესო ქრისტესთან აღთქმით ურთიერთობაში. ჭეშმარიტად მადლის მიერი გადარჩენა რომ მიეღოთ, არამხოლოდ ამაზე ფიქრს შეიზიზღებდნენ, არამედ ცნობილი და განმეორებადი ცოდვებისაგან თავს შორს დაიჭერდნენ. ისინი თავიანთ ხორცს ჯვარს გააკრავდნენ, ვნებებთან და გულისთქმებთან ერთად და ღვთიური ბუნების შეძენის და ნაყოფების გამოტანას შეეცდებოდნენ. ეს გახლავთ ჭეშმარიტი მორწმუნის ნიშანი. საინტერესოა იმის აღნიშვნა, რომ იესო ასე ამბობს: „არასოდეს მიცვნი ხართ.“ სიტყვა ცნობა გახლავთ ბერძნული სიტყვა გინოსკო. ეს სიტყვა ნიშნავს ძალზე ახლოს და სიღრმისეულ გაცნობას. მათ არასოდეს ჰქონიათ ღმერთთან ნამდვილი ურთიერთობა. მიუხედავად იმისა, რომ იესოს მოძღვარსა და უფალს უწოდებდნენ, მათთვის ეს მხოლოდ ტიტულები იყო და რეალურად მას არასოდეს დამორჩილებიან. ღმერთთან ადამიანის ნამდვილი ურთიერთობის დასტური უფლის სიტყვის მორჩილება გახლავთ. იმით გავიგეთ, რომ შევიცანით იგი, თუ ვიცავთ მის მცნებებს. ვინც ამბობს შევიცანიო იგი, მაგრამ მის მცნებებს არ იცავს, ცრუა და ჭეშმარიტება არ არის მასში. იოანეს პირველი წერილის მეორე თავის მესამე მეოთხე მუხლები. ეს განცხადება სრულიად შეესაბამება იესოს მთაზე ქადაგების დასაწყისს. მათი ნაყოფით ისნობთ მათ. მათეს სახარების 17 თავის 20 მუხლი. ქმედებები, რომლებზეც იესო ლაპარაკობს, არ გახლავთ ქრისტიანული მსახურება, ქადაგება ან ეკლესიაში სიარული, რადგან ზეცის გზიდან განდგომილ ადამიანებსაც შეუძლიათ ჰქონდეთ იგივე მახასიათებლები. დღეს უმრავლესობა ღვთისშვილად თვლის თავს, ვინც იესოს უფალს უწოდებს, მისი მოძღვრების წამს, ემოციურად ჩართულია და აქტიურად მონაწილეობს ქრისტიანულ მსახურებებში. ნებამომეცით სათქმელი ასე გამოვხატო: თქვენ აუცილებლად იპოვით ამ თვისებებს ნამდვილ მორწმუნეში. ფაქტობრივად, ადამიანი ნამდვილი მორწმუნე ამის გარეშე ვერ იქნება. და მაინც, მხოლოდ ამ თვისებების ქონა არ ნიშნავს, რომ პიროვნება ღვთისშვილია. გადამწყვეტი საკითხი ასეთია:
მოინანიეს თუ არა გაცნობიერებული და ჩევაში გადაზრდილი ცოდვები და მთელი გულით ეძებენ თუ არა ღვთის მორჩილებას. მათი ცხოვრების ლაკმუსის ქაღალდის შემოწმება ამგვარი იქნება. ამ ადამიანებისათვის ღვთის სიტყვები წადი და აღარ შესცოდო, არჩევითია თუ სავალდებულო. იხილეთ იოანეს მეხუთე თავის მე-14 მუხლი. გადამცემები. მოდი წინამძღოლობის ანუ სახარების გადამცემების საბოლოო შედეგებზე ვისაუბროთ. შემაძრწუნებელია წმინდა წერილში წარმოთქმული განაჩენი მასზე, ვისაც ღვთის სიტყვა მიენდო, მაგრამ ჭეშმარიტების დამაპირისპირებელი ასპექტების გადაცემას თავს არიდებს. დაკვირვებით წავიკითხოთ ღვთის გაფრთხილება მისი მაცნეებისადმი. როცა ბოროტმოქმედს ვეტყვი, უსათუოდ მოკვდები მეთქი, მაგრამ შენ არ გააფრთხილებ და არაფერს ეტყვი, რომ თავის ბოროტგზას ჩამოშორდეს და იცოცხლოს, მოკვდება ბოროტმოქმედი თავის ურჯულოებაში, ხოლო მის სისხლს შენგან მოვიკითხავ. მაგრამ თუ გააფრთხილებ ბოროტმოქმედს, ის კი არ მოექცევა თავისი ბოროტებიდან და ბოროტი გზიდან, ის თავის ურჯულოებაში მოკვდება, შენ კი თავს იხსნი. ხოლო როცა მართალი თავისი სიმართლისგან მიიქცევა და ურჯულოებას ჩაიდენს, დაბრკოლებას დავუდებ წინ და მოკვდება, რადგან არ გააფრთხილე. თავის ცოდვაში მოკვდება ის და მართალ საქმეებს, მან რომ მოიმოქმედა, აღარ გაიხსენებენ. მის სისხლს კი შენგან მოვიკითხავ. თუ გააფრთხილებ მართალს, რომ არ შესცოდოს მართალმა და ისიც არ შესცოდავს, უსათუოდ იცოცხლებს, რადგან მიიღო გაფრთხილება, შენ კი თავს იხსნი. ეზეკიელის მესამე თავის მე-18-დან 21-ე მუხლის ჩათვლით. ვთხოვთ, ყურადღება მიაქციოთ, რამდენად ხშირად არის გამოყენებული სიტყვა გაფრთხილება. ნებამომეცით გულწრფელი კითხვა დაუსვა მწყემსებს, წინამძღოლებს და ყველა მორწმუნეს, რადგან ყველა ჩვენგანს აქვს დავალებული დაღუპული ადამიანებისათვის სახარების მიტანა და ცოდვაში მყოფთა სიყვარულით მხილება. კინდათ პასუხისმგებლობა იტვირთოთ იმ ადამიანებზე, რომლებსაც აფიქრებინეთ, რომ ღვთის წინაშე სწორად დგანან და სინამდვილეში ასე არ არიან, რადგან ჩვევაში გადაზრდილი ცოდვის წინააღმდეგ გაფრთხილება დაუკავეთ. ისინი გადარჩენის შესახებ ცრუდაცულობის გრძნობას შეეფარნენ, მაგრამ თქვენ არ აფრთხილებთ ცოდვების მოშორებაზე, ამიტომ ერთ დღესაც გაიგონებენ სიტყვებს „განშორდი“. შეიძლება ეს მოხდეს იმ მიზეზით, რომ სახარების სწორად ქადაგება ნიშნავს შევაგონოთ და ვასწავლოთ ყოველ ადამიანს ყოველგვარი სიბრძნე, რათა ყოველი კაცი წარვადგინოთ სრულქმნილად იესო ქრისტეში. კოლოსელთა 1 თავის 22 მუხლი. ჩვენ არამარტო უნდა ვასწავლოთ, არამედ უნდა გავაფრთხილოთ კიდეც. იფიქრეთ, რა გააცხადა ღმერთმა ამ მუხლებში. მე თქვენ გაკისრებთ მათ სიკვდილზე პასუხისმგებლობას. იფიქრიათ ფაქტზე, რომ ჩვენი დაუდევრობის შესახებ მარადისობაში გავიგებთ? ესაია გვეუბნება, რომ ახალ ცასა და ახალ დედამიწაზე, ახალ მთვარიან ახალ მთვარემდე, შაბათიდან შაბათამდე მოვა ყოველი ხორციელი თაყვანის საცემად ჩემს წინაშე, ამბობს უფალი. გამოვლენ და დაინახავენ ჩემს წინააღმდეგ შემცოდი ადამიანთა გვამებს, რადგან მათი მატლი არ მოკვდება და მათი ცეცხლი არ ჩაქრება და შესაძიზღი იქნებიან ყოველი ხორციელისათვის. ესაიას 66 თავის 23-24 მუხლები. ნუ თუ გგონიათ, რომ პასუხისმგებლობის მქონე ადამიანი დაივიწყებს მათ, რომლებიც ცეცხლის ტბაში იწვიან მისი დაუდევრობის გამო. თუ ჩვენი ფილოსოფია ადამიანების ისეთი სახით მიღებაში მდგომარეობს, როგორებიც არიან, ყოველგვარი მონანიებისგან დაცლილი ეგრეთ წოდებული ცოდვილის ლოცვის და ზეცის დამკვიდრების ყალბი იმედის შეთავაზებით, რა იქნება შედეგი? ამით ჩვენს მსმენელს ცრუდაცულობის გრძნობას ვთავაზობთ და ნამდვილი მონანიების მოტივაციას ვუკარგავთ. ზედმეტია თქმა, რომ ჩვენ დავაკვირდებით მათ, ვინც გზას ავაცდინეთ უკიდურესი თავზარდაცემით. გაიხსენეთ პავლეს საყურადღებო სიტყვები. ამიტომ გიმოწმებთ თქვენ ამ დღეს, რომ უბრალო ვარ ყველა სისხლისგან, რადგან არაფერი დამიკავებია და ღვთის სრული ნება განგიცხადეთ. საქმეთა მე-20 თავის 26-27 მუხლები. პავლემ კარგად იცოდა, რას ამბობდა ღმერთი ეზეკიელის მეშვეობით მისი სიტყვის ნებისმიერი გადაცემის მიმართ. თუ სრულად არ ვილაპარაკებთ მის მცნებებზე, მის გზებზე, პასუხისმგებლობა დაგვეკისრება და ეს არის ჩვენი ბრალი. შესაძლოა ამიტომაც გვწერს იაკობ მოციქული: ჩემო ძმებო, ბევრნი ნუ გახდებით მასწავლებლები, რადგან იცოდეთ, რომ ასეთები უფრო მეტად განვისჯებით. იაკობის 3:1. ეს სიტყვები იმისათვის არ არის მოცემული წმინდა წერილში, რომ უგულებელყოთ ან ზედაპირულად მოეკიდოთ. ღმერთი გვევედრება, რომ მისი სიტყვები არ ჩავახშოთ და არც გულგრილობა გამოვიჩინოთ მისი მოწოდების მიმართ ჩვევაში გამჯდარი ცოდვის მონანიების საქმეში. იგი ამას როგორც წინამძღოლის, ისე მაძიებლის გულისათვის ამბობს. მას უყვარვართ, მაგრამ იგი წმინდა ღმერთია და არ შეუძლია მის თანდასწრებაში ცოდვის ბუნების არსებობა დაუშვას.
მან საამისოდ გზა გაკვალა. მან უმაღლესი საფასური გადაიხადა ჩვენი დახსნისა და ძალით აღჭურვისათვის, რომ ცოდვისაგან გათავისუფლებულებს გვეცხოვრა. როგორ გავექცევით სასჯელს, თუ უარყოფთ სწავლების ან ეგზომ დიდებულ გადარჩენას? Ну ту мартлагирс махареблури тховнис митоеба рискенац ахали яхткма цхадат могуицодэпс. Ахали яхткмис боло цигнши вкитхулобт. Ту винме рамес муаклепс ам цинасцарметквелебис цигнис ситквепс, гмерти цаартмевс мас цил сицоцхлис хидан, цминда калакидан да икидан, рац ам цигншия чацэрили. Гамоцхадэбис 22 тавис 19 мухли. Рогор шегвизлия ам гапртхилебис угулвебел қофа. როგორ შეგვიძლია არ გავუზიაროთ ნამდვილი გადარჩენის პირველი ნაბიჯი, ცოდვების მონანიება მათ, ვინც ჩვენგან ჭეშმარიტების გადმოცემას ელოდება. იქნებ გონია, რომ ღმერთზე მეტი ვიცით, იქნებ ფიქრობთ, რომ უფრო მნიშვნელოვანია ეკლესიაში მაძიებლების რეგულარული დასწრების მიღწევა და შესაძლოა სამომავლო ცოდვებისგან განშორებაში მისი დარწმუნება. და მაინც რეალობა ასეთია. Ту пиронებას ერთხელ უკვე უთხრეს, რომ გადარჩენა მიღებული აქვს, რადგან ცოდვილის ლოცვით ილოცა და ზეციური ოჯახის წევრი გახდა, მოგვიანებით რატომ უნდა იგრძნოს მონანიების აუცილებლობა. ასეთები ხომ უკვე, ასე ვთქვათ, შიგნით არიან და მადლი ფარავთ. ჩარლზ ფინეი დიდი מחარებელი გახლდათ. მისი მსახურება იმდენად ძალმოსილი იყო, რომ ზოგჯერ ამის გამო პატარა ქალაქები ჩერდებოდნენ, ერთ შემთხვევაში კი მთლიანმა როჩესტერ სიტიმ შეწყვიტა ყოველგვარი ბიზნეს საქმიანობა მისი შეკრებების ძალის გამო. იყო შემთხვევები, როცა იგი ცოდვების მონანიებას ხადაგებდა და ყოველ საღამოს მიყოლებით ლოცულობდა ღვთის მაძიებლების სულების დასახსნელად, მაგრამ მათ კიდევ შეეძლოთ თავის შემაგრება თავიანთ სკამებზე. დრო გადიოდა და იგი ჯერ კიდევ არ ლოცულობდა მათთან ერთად გადარჩენის მისაღებად. ბოლოს რამდენიმე საღამოს შემდეგ იგი რაღაც ამგვარ სიტყოდა: თუ თქვენ ქრისტიანად გახდო მაგწყურიათ, დღევანდელი შეკრების შემდეგ გამოკითხვის კუთხეში მობრძანდით. მრავალმა ათასმა ადამიანმა მიიღო გადარჩენა იმ შეკრებებზე და ისტორია გვაჩვენებს, რომ იმ დროს მოქცეულთა 90% რწმენის ერთგული დარჩა. დღეს ანალოგიური სტატისტიკური მაჩვენებელი გაცილებით დაბალია. მისი წარმატება დიდი იყო, რადგან ყოველთვის ითვალისწინებდა ახალი აღთქმის სწავლებას. მან იცოდა, რომ ბიბლიის მეთოდები უტყუ არია. თემი: ახლა სინათლეზე გამოდის ის, რაც ამ წიგნის დასაწყისში დაფარული იყო. თუ გადარჩენას შევთავაზებთ განუწყვეტელ ცოდვაში მცხოვრებ ადამიანს, ჩვენს თემში ცოდვის საფუარ შემოვუშვებთ. ნებსი ცოდვა სწრაფად ვრცელდება და ზეგავლენას ახდენს როგორც ცალკეულ მორწმუნეებზე, ისე მთელ თემზე კრიპტონიტის მსგავსად, რომელიც სუპერმენს აუძლურებდა. ცოდვასთან დაპირისპირების გარეშე ჩვენს ეკლესიებს, მორწმუნეთა თემს და შედეგად მთელს დაბებს, ქალაქებსა და ერებს ვასუსტებთ, რომ არიხილონ ღვთის დიდება. პირველი ეკლესია მთელ ქალაქებსა და რეგიონებს ცვლიდა ღვთის დიდების ძალით. რატომ არ ცვლით ჩვენს თემს 21 საუკუნეში? ჩვენ ხომ მოწინავე ტექნოლოგიური საშუალებები გვაქვს პირველ ეკლესიასთან შედარებით, რომ ეფექტურად მივაღწიოთ დაღუპულ ადამიანებამდე? რატომ ყავის ამერიკასა და დანარჩენ დასავლურ სამყაროში აბორტები, ღალატი, სქესობრივი უზნეობა, ჰომოსექსუალობა და სქესთა აღრევა? ამის მიზეზი ჩვენი საზოგადოების უფრო მეტად განვითარება როდია. ანალოგიური მზარდი ურჯულოება შეინიშნებოდა ეკლესიის სულიერი გაციებისას მეოთხე და მეხუთე საუკუნეებში. რომაულ საზოგადოებაში ქრისტიანობის პოპულარიზაციასთან ერთად ეკლესია ქვეყნიერებას დაემსგავსა და მისი ნაყოფიერება იქამდე მცირდებოდა, სანამ ეგრეთ წოდებული ბნელი შუა საუკუნეები არ მოვიდა. პირადად მე არ მინდა, რომ ეს ისევ განმეორდეს და ვიცი, რომ მრავალი წინამძღოლი ამაზრს იზიარებს. ჩვენ უკან არ დავიხევთ სრული ჭეშმარიტების გაცხადებისაგან სიყვარულით და თანაგრძნობით. გთხოვთ, შემოგვიერთდით და გადაწყვიტეთ ჭეშმარიტების გახმიანება ეკლესიაში, იქნება ეს პოპულარული ნაბიჯი თუ არა, მიიღებენ თუ არ მიიღებენ. ილაპარაკეთ უფლის სიტყვა, რომელიც ცვლილებას მოუტანს ადამიანებს, თემებს, ქალაქებსა და ერებს. სხვა რამის კეთება მოყვასის სიყვარულზე უარის თქმას ნიშნავს. იმოქმედე. ქრისტეს სხეულში არ არსებობს როლი, რომელშიც ცოდვის შედეგების დაფარვას შეძლებთ. ის არამარტო წინამძღოლებს უნებს, არამედ ერთი ადამიანიდანაც კი შემოდის, რომელიც მას თავის ცხოვრებაში დაუშვებს. ცოდვაზე ჩვენი დუმილი ადამიანებს ანგრევს და მათ სიკვდილზე პასუხისმგებლობას გვაკისრებს. კიდევ ერთხელ წაიკითხეთ ბოლო წინადადება, მაგრამ პირველ რიგში, ჩემი დუმილი ცოდვასთან დაკავშირებით, ადამიანებს ანადგურებს და მათ სიკვდილზე პასუხისმგებლობას მემაკისრებს. რამდენჯერმე ხმამაღლა გაიმეორეთ ეს და თქვენში ღრმად შეღწევის საშუალება მიეცით. და ეს ჭეშმარიტება თქვენს გულსა და გონებაში დაფუძნდეს. ღმერთი პასუხს მოგთხოვთ ამ საკითხში. ვერ შეძლებთ ცოდვის დაჩქმალვას. რას ფიქრობთ? როგორი სახე აქვს მას თქვენს ცხოვრებაში? როგორ ცვლის ის თქვენს ქორწინებას ან მშობლობას?
როგორ შეცვლის ის ადამიანებთან ან თქვენს ეკლესიასთან საუბარს. თხოვეთ ღმერთს პასუხი ამ კითხვაზე მანამ, სანამ ნათელი წარმოდგენა არ შეგექმნებათ თუ როგორ უნდა იცხოვროთ ამ ჭეშმარიტებით. შემდეგ მოძებნეთ სანდო მეგობარი და მას ელაპარაკეთ თქვენს გეგმაზე თუ როგორ მოიშორებთ მას.